სამალაძე, აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენ გადავიღებთ კივილი 4. ეხლა კიდე ვიწყებთ, ხო და მეგობრებო. წინა ვიდეოში იცით უკვე რაც მოხდა, გამომეკიდა ისევ კივილი, დავიმალე ჩემს სახლში რაღაცა და გაიქცა. კარგი, შევჭამავ სუფს ერთი. კაი, გადავიხედები აბა ფანჯი და რა ხდება. ესა დაივან ჩუმად იცავი? ჩუმად? მოდი აქ ბიჭო. მოდი აქ. მოდი აქ, არა, გარბის. მოდი აბა. მოდი აბა თუ მაგარი ხარ, აუ, უნდა დავეციო და პოლიციას დაურეკავ, რომ დაიჭირონ. მოდი აქ. მოდი აქ შენი, მოდი აქ, არა შევიდა, ხო გითხარ, ჩუაგ გარბის თქო. მოდი აქ, განამიჭიროს მე იქ. აა, ეხა სადღაც წახვალ, მოიცა, დანა დადე ბიჭო. დამელაპარაკე მაინც ვინ ხარ აბა? მოიცა, პოლიციას დაურეკოთ, ალო, გესმით პოლიცია? აა, კივილი, აა, დანა შემარჭო, ვახ! მომსდევს, არა. მოდი აქ. არა. აუ, მომსდევს პოლიცია, აა, დაჭრილი ვარ. ვაიმე. აა, ფეხში დამჭრა. მოდი ვართ. ვიუ. გამოკიდეთ, აი, მალე. გარბის გონი. არა, აქ არის. გარბის. გადი ეხა. მოდი და პოლიცია მალე. მოდი აქ, არა გაიქცა. აუ, მე ვეღარ იმას ვიზავ. ბიჭო, სად ხართ? რას მაგვიანებთ? აუ, ვეღარ მოვედით მოპოტიით. გაიქცა, ყოჩა, დებილები ხარ. საერთოდ აღარ დაგირეკავ და მარტო იმას ვიზავ. აა. რას უწვიმა ამ ჯანდაბა ქალაქში რა? რას უწვიმა ამ ჯანდაბა ქალაქში მეგობრებო რა? მენა რა დავიღალე რა. ვახ, ჩემი კაი, უნდა დავუწვდე და დავისვენო. აუ, ჭრილი, აუ, დაჭრილი ვარ. აუ, მალე წყალი დავლიო ძალიან წყული, დაჭრილი ვარ. აუჩ. კაკუ. ვინ არის? პოლიციიდან ვართ, გაგვესაუბრეთ. არ მინდა წადით რა თქვენი. დებილი პოლიციელები ხართ მაგარი ყველა. ვერ მომისწართ კაცმა დამჭარა იმენა და აუ, სუსისხლები მაქვს, აუ. წამოწვევი და დავისვენებ რა. აჰ, გამეღვიძა გაცინდა თუ? გაცინდა. ოახ, შემიხურცდა ჭრილობა. უი, მაღაზიაში წავალ ცოტა ხანს, ჯერ არა, ცოტა ხანში წავალ, პროდუქციას მიიღებდნენ ახალს. აქამდე წყალს ვიპოვი სადმე რა. ოახ, აი წყალი აქედან მოდის, სუფთა წყალია სხვა შორის ეს. არ გაგიკვირდეთ. აუ, ძალიან მწვანეა. აუ, რა კაია კიდე მინდა. აუ, რა კაია, ეს ავსო და გქონდეს მერე. აი ეს სახლი როგორ მიზის ხება უკვე, ჩემი მეგობარი ჯუმბერი რომ მოკლეს. ოი, მეზობლებს დაროვა ბიჭებო. გიოს დაროვა კი არა, როგორ ხარ? ბიჭო, არ ვიცი, დამჭრა ხო იცი? კი, რო დაგჭრა, კარგად ხო ხარ ძმა? რაო დაჭრა გიო, რა გჭირს ბიჭო ე? არა, აღარაფერი, კარგად ხო როგორ შემიხოცდა. აი, აბა წავედი. რა ხდება შენკენ ისა ნიკა? რა ვივართ რა, კაი წავედი რა, ვაშლი უნდა ვიყიდო რა ეხა რა ბაზარში. კაი. წავალ მაღაზიაში აბა ეხა. წავედით მაღაზიაში, მოიცადეთ. აი, წავედით აბა მაღაზიაში, მოკლედ. წავედით მაღაზიაში, ძმებო. რა ლამაზი ისაა, რა ქვია, შემდეგი დღე რო გათენდა. აი ხა მაღაზია. ოხ. აქ რა ხდება? მიშველე, ბიჭო, მიშველე. არა. არა. მოდი აქ. სად წავიდა? სად წავიდა? სად წავიდა? არ მოდი აბა. არა. აუ წავიდა. მოიცა, იქნებ გადავხტე. აა ფეხი. არა, გაიქცა შენი. არა ბიჭო, არა, ყველას კლავს ეს იდიოტი რა. აუ მოიცა, სასწრაფოს უნდა ურიყო. აუ სახელიც არ მითხრა, რა ქვია, ერთ წამი. აუ ძირს გდია, რა გერქვათ უკაცრავად. რა ქვიათ, ეგ მაინც მითხარით. მე მქვია გიორგი. აუ მოკვდა. აგე იქაც აწერია გიორგი, აუ ჩემი სეხნია. ჯანდაბა! ვერ უშველე ამ ადამიანს. მეზიზღება ეს კივილი რა. რამდენი ადამიანი უნდა მოკლას უკვე, რამდენი? ჯერ ხო ჩემი მეზობელი ჯუმბერი მოკლა, ეხლა კი გიო გამყიდველიც მოკლა, ჯანდაბა რა. ერთ დროს მაინც აქ ხდი ნიღაბს და გავიგებ ვინ ხარ. ბიჭო, გაიგეთ რა მოხდა მეზობლებო? რა მოხდა, აბა? რა მოხდა? რა მოხდა? რა მოხდა? რა და გამყიდველი მოკლა. რა? რო? ხო, მართლა. კაი, აღარ ცალი არა წავედი რა. საბა მიგავს. ხო, საბა, ხო რა. ძალიან გაბრაზებული ვარ. ვიცი რომ გაბრაზებული ხარ. რატო? დაგინახე კივილს რო გაეკიდე. ბიჭო რა უშავს რა. რანაირი ხმა გაქვს? აუ ბიჭო მოიცადე. ხო ბიჭო გაიხმა მაგეღო რა ის მქონდა გაჭედილი მქონდა საჭმელი. ხო. კაი თუ გინდა მოდი ახლა ჩემთან. შენთან არა აღარ მინდა დავისვენებ რა. კოი. კაი კარგად საბა. მეგობრებო, სულ ეს იყო. დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და დაგიბრუნებით შემდეგ ვიდეოში. საბოლოოდ მაინც მოუკლოთ ამ იდიოტს და ავხდით მიღებს და გავიგებთ ვინა. მოიცადე, ტელევიზორ ჩავთავ, აბა. ეს არის მეორე არხი. მე ვარ თემო. ბიჭო, მე ვარ თემო. რა გინდათ ბიჭო, ხა? რატო დაბძინი ხალხი? კაი, გამოვთევსო, აღარ მინდა რა. ტელეფონზე მირიკავენ. გონდა ბიჭო, მე ვარ თემო. რა შენ ხარ თემო, ძმაო? გაგიხურე გიო. ისევ მე ვარ კივილი. მალე მოგაკითხავ ისევ შენ. ჩემი კაი, ეხა გავაფრენ. კაი მეგობრებო, დაგემშვიდობებით. დანა მაინც ყოველთვის ხელს შემეჭირება.